Ana eri gach na egrame. Corpus da bogis da gona. Ოპა. სცენაზე ადამიანები რომელიც და მაინტერესებდა მუსიკურობა, ესე მომწონდა როგორც ღეროდა, ეს მეორე, როგორც ჟიური რო დავარქვა შემთავს, რა თქმა უნდა რაღაცები შემომჩნევი, მაგრამ არ მახსოვდა რომ ჟიური ვიყავდა, ეს არის ჩემთვის ღირებული. ესე თუ მესამე. მეწოვე ძალიან დიდი. ასე რომ ჩემი კი. დათომქიო. მე მახსოვდა რომ ჟიური ვიყავი, მაგრამ რა თქმა უნდა მეც მინდა გნახო შემდეგ წუთში და ჩემგანაც გაქვს კი. კი. და ჩემგანაც კი, არია. მადლობა. ოთხი კი. ოთხი კი არიანი. და დასულია შემდეგ წუთში. საგელოდები.